ეს არის ქრონიკა რვაზე, უბრუნდებით დღის მთავარ თემას სტუმართან ერთად. გარემოსდაცვის ახალი მინისტრი გიგლა აგულაშვილი პასუხებს ჩვენს შეკითხვებს. აღამშვიდობისა, ბატონ გიგლა, პირველ რიგში გილოცავთ ახალ თანამდებობას. ჩვენ თქვენს ხედვებზე ვისაუბრებთ აუცილებლად გარემოს სამინისტროში, მაგრამ პირველში მინდა დაგისვათ ასეთი კითხვა. ორი მინისტრი შეემატა რესპუბლიკური პარტიიდან მინისტრთა კაბინეტს. ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ რესპუბლიკური პარტია გაძლიერდა შიგნით კოალიციაში? მეორე მხრივ გამოითქვა ესეთი მოსაზრება, რომ კი, შესაძლოა რესპუბლიკური პარტია გაძლიერდა აღმასრულებელ ხელისუფლებაში, მაგრამ შესუსტდა საკანონმდებლო ორგანოში. თავად რესპუბლიკელები როგორ უყურებთ ამ ცვლილებებს? მოგესალმებით, დიდი მადლობა შესაძლებლობისთვის, რომ მაყურებელს მივაწოდოთ გარკვეული მოსაზრებები და შეხედულებები მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით. და სხვა კითხვასთან დაკავშირებით შემიძლია გითხრათ, რომ თუ კოალიციაში გაძლიერდა რესპუბლიკური პარტია, ასეთივე წარმატებით შეიძლება დეფინიცია გამოვიყენოთ, რომ გაძლიერდა კოალიცია. რადგან კოალიციაში კოალიციის შემადგენელი სუბიექტების გაძლიერება ნიშნავს ერთმანეთის გაძლიერებას. კოალიციის წევრები ვქმნით ერთად ყოფნით იმ სინერგიას, რომელთაც ჩვენ ერთმანეთს ვაძლიერებთ. ასე რომ ჩემი შეფასება იმ თვალსაზრისით, თუ ვინმეს უნდა რომ კოალიციაში რესპუბლიკური პარტიის გაძლიერება დაინახოს კოალიციის პრობლემად, ასეთ შეფასებას მე ვერ გავეთანხმები პირიქით. ხარს უჭერ, ვიზიარებ და აგერ გიდასტურებთ ამ პოზიციას, რომ კოალიციაში ჩვენი გაძლიერება ნიშნავს კოალიციის გაძლიერებას, ჩვენი პოლიტიკური პარტნიორების გაძლიერებას. პარლამენტში შესუსტებას ნიშნავს თუ არა ეს? რაც შეეხება პარლამენტში, შესაძლოა დავინახოთ ასეთი შეფასება, კი ბატონო, რომ როგორც თინა, ისე მე აქტიურები ვიყავით და ტრიბუნა ჩვენთვის უცხო არისო, მაგრამ იცით რა არის, მოდი ასე ვთქვათ, თუ თინა საზოგადოება ასე თუ ისე მეტნაკლებად იცნობდა წლების წინ პარლამენტარობამდეც, ის აქტიურ საჯარო პოლიტიკას ეწეოდა, მე მეტნაკლებად დავიწყე ასე ვთქვათ ღია საჯარო პოლიტიკაში ჩართვა 2012 წლის შემდეგ. შესაბამისად მე უბრალოდ ამით იმისი თქმა მინდა, რომ ჩვენ გაგვაჩნია რეზერვები იმისათვის, რომ სხვა ადამიანებიც ავამოქმედოთ, სხვა ადამიანებიც ჩავრთოთ. ახსენებთ მაგალითად, რომ პოლიტიკურ წრეებში არც თუ დიდად ცნობილი ჭიართურის მაჟორიტარი მალხას წერეთელი და ბოლო კვლევის შედეგების მიხედვით მაჟორიტართა შორის ის ერთ-ერთი პირველია და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს არის იმისი ბრალი და იმისი დამსახურება, რასაც მალხაზი აკეთებს, მათ შორის ჭიათურაში არსებული ეკოლოგიური პრობლემების დაცვასთან დაკავშირებით, იმ საკანონმდებლო ინიციატივებთან დაკავშირებით, რასაც მე სხვათაშორის ხარს დაუჭერ, რა თქმა უნდა. კი ბატონო, მოდით ახლა უშუალოდ თქვენ საქმიანობას შევეხოთ. თქვენ დღეს ესეთი რამე განაცხადეთ: ერთი მხრივ გარემოს დაცვა და მეორე მხრივ ეკონომიკის, კერძოდ ენერგეტიკული სექტორის განვითარების ხელშეწყობა იქნება თქვენი მთავარი მიზანი. ეს საკმაოდ რთული ამოცანაა, როგორ აპირებთ ამ ბალანსის მოძებნას? მე მინდა გითხრათ, რომ ეს მოდელი არ არის, მე არ ვაპირებ ახალ ველოსიპედის გამოგონებას, იმიტომ რომ არსებობს სოფლიო პრაქტიკა, არსებობს ჩვენს მიერ აღებული ვალდებულებები, მათ შორის ღრმა და ყოვლისმომცველი სავაჭრო სივრცის ფორმატში, და ამ ფორმატში უნდა გავიაზროთ ჩვენ ასევე ევროპული პრინციპები გარემოს დაცვისა და მდგრადი მართვისა. მე ვფიქრობ, რომ არსებული მოდელები იძლევა შესაძლებლობას ამ გამოწვევებს პასუხი გავცეთ, რომ ეს ნათქვამი არ დარჩეს მხოლოდ დეკლარირებად. მაგალითისთვის, უახლოეს პერიოდში ჩვენ მოგვიწევს გავაკეთოთ დასკვნები ნესკრახესთან დაკავშირებით, და მინდა გითხრათ, რომ აქ იმის გამო, რომ ქართულ საზოგადოებაში შესაძლოა ჩვენ სპეციალისტებთან მიმართებაში, ჩვენს დასკვნებთან მიმართებაში სანდოობის დაბალი ხარისხია, იმიტომ რომ შესაძლოა სათანადო კომუნიკაცია საზოგადოებასთან არ გვქონდა, მე მინდა გითხრათ, რომ ახლა მოვიწევთ მაღალი დონის, ძალიან მაღალი საერთაშორისო ნდობის მქონე სპეციალისტ უცხოელს, და მასთან ერთად და ასევე საზოგადოების ძალიან მაღალი ჩართულობით ექსპერტების, საერთაშორისო დონორი ორგანიზაციებისა და ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციების ძალიან აქტიური ჩართულობით მე დარწმუნებული ვარ, რომ მივახცევთ კონსენსუსებს. და ამავე დროს მე ვხედავ ერთ რამეს, რომ ინვესტორები, ენერგეტიკის სექტორით განვითარებული დაინტერესებული ბიზნესმენები უკვე
თვითონ არიან ხოლმე ცალკეულ შემთხვევებში ინიციატორები, სამომავლოდ რო არ შეექმნათ პრობლემები, ცდილობენ გამონახონ საერთო ენა, მიაღწიონ კონსენსუს და მე ამ პროცესს შეუწყობ ხელს და ამას გულისხმობდი, რა გავა. ეს თქვენი პირველი სამუშაო დღეა, მაგრამ მე მაინც უნდა კითხოთ ხუდონჰესთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ამ საკითხზე კონსენსუსის მიღწევა პრაქტიკულად შეუძლებელი ამ დრომდე, ყოველ შემთხვევაში ენერგეტიკის სამინისტროს, ადგილობრივ მოსახლეობასა და არასამთავრობო სექტორს შორის. თქვენ როგორ გესახებათ ეს გადაუნახავი კონფლიქტი და როგორ ფიქრობთ, რომელი მხარის დარწმუნება შეძლებთ უფრო მეტად? აქ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ ჰესთან დაკავშირებით ძალიან კარგია, რომ მაქს დრო. ამ ჰესთან დაკავშირებით გადაწყვეტილების მიღება არ არის ოპერატიულ რეჟიმში გასაკეთებელი. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ პირველ რიგში ამ გადაწყვეტილების და საკუთარი შეხედულების უფრო მდგრადი მყარი შეხედულების ჩამოსაყალიბებლად მე მექნება ძალიან აქტიური კომუნიკაცია ყველა მხარესთან, ყველა დაინტერესებულ პირთან და ამ დროს გამოვიყენებ ზუსტად იმისათვის, რომ ვიპოვო საყრდენი დასაახლოებელი წერტილები და მინდა გითხრათ, რომ შეუძლებელი არაფერია. ამ შემთხვევაში შესაძლებელია, რომ ქვეყნის ინტერესებიდან გამოვიდეთ და ქვეყნის ინტერესებით არვაზარალოთ, რაც მთავარია. როგორც უკვე ვამბობდი, ორივე მხარის ინტერესების დაცვით მათ დაუზიანებლად შეიძლება საქმე ვაკეთოთ. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. გიგლა აგულაშვილი პასუხობდა ჩვენს კითხვებს. აკრძალებს.